15 წლის არასრულწლოვანი, რომელიც სკანდალურ ვიდეოში ფიგურირებს, სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს მას არასრულწლოვანთა კოდექსი იცავს. Კადრებში კი, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა, ჩანს, როგორ აწევინებს ის თავის მცირეწლოვან და სავარაუდოდ მარიხუანას. გამოძიება 21 წლის ასაკს მიუღწეველი პირის ნარკოტიკების მოხმარებაზე დაყოლიების მუხლით მიმდინარეობს. Თამარ გაზდელიანი მუშაობდა თემაზე და პირდაპირ ეთერში გვერდება. Თამარ, ვინ მისცა ჩვენება გამოძიებას ამ დროისათვის? ხატია, გლდანი ნაძალადევის მეხუთე განყოფილებაში საგამოძიებო მოქმედებები დღეს განმავლობაში მიმდინარეობდა. ქრონიკის ინფორმაციით გამოძიებას დღეს ჩვენება მისცა არასრულწლოვანების მამამ. ასევე პოლიციას ინფორმაცია მიაწოდა საქმეში ჩართულმა სოციალურმა აგენტმა და ასევე ინფორმაცია მიაწოდა ერთ-ერთმა არასრულწლოვანმა, რომელიც ვიდეო ჩანაწერში ფიგურირებს. გამოძიებისთვის ჯერჯერობით უცნობია, თუ საიდან მოხვდა და ნარკოტიკული საშუალება 15 წლის მოზარდის ხელში. დანარჩენი დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Социалურ ქსელში გავრცელებული ამ შემზარავი ვიდეოს მონაწილეები 4 წლის გოგონა და მისი 15 წლის ძმა არიან. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, თუ როგორ სთავაზობს მოზარდი მცირეწლოვანს ნარკოტიკულ საშუალებას, სავარაუდოდ მარიხუანას და მას რამდენჯერმე შეასუნთქებს. ვიდეო 10 სექტემბერს Facebook-ზე გავრცელდა. მომხდარზე გამოძიება უკვე დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის გლდანი ნაძალადევის სამართველოში გამოძიება დაიწყო სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით, სადაც ჩანს, რომ მამაკაცი მცირეწლოვან ბავშვს სავარაუდოდ ნარკოტიკულ საშუალებას ასინჯებს. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 272 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს, რაც 21 წლის ასაკს მიუღწეველი პირის ნარკოტიკების მოხმარებაზე დაყოლიებას გულისხმობს. დანაშაული 6-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქმეში ჩაერთო სოციალური მუშაკიც. თამარ ბაღდავაძე უკვე ესაუბრა ორივე არასრულწლოვანს. მისი ინფორმაციით გავრცელებული ვიდეოს მონაწილეების ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება და ისინი თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. სოციალური მუშაკი საქმეში საპროცესო წარმომადგენლის სტატუსით ჩაერთო. გლდანი ნაძალადევის პოლიციამ ის უკვე გამოკითხა. ორივე არასრულწლოვანის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასე ვთქვათ, კარგია, უსაფრთხოდ არიან ისინი. რა შეეხება ჩვენს ჩართულობას არასრულწლოვანთან და მის ოჯახთან, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში სოციალური სამსახური ერთვება, მუშაობა დაწყებულია და გაგრძელდება მონიტორინგის კუთხითაც. სხვა დამატებით ამ ეტაპზე გამოძიება მიმდინარეობს. პოლიციასთან ერთად ჩვენც თვალს ვადევნოთ მათთან ერთად და ჩართულები ვართ ამ პროცესში. საკანონმდებლო ხარვეზებზე და ინფორმაციის ნაკლებობაზე საუბრობენ ფსიქოლოგები. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ მოქმედი კანონი უფრო სადამშელო ხასიათს ატარებს, ვიდრე პრევენციულს. ამ თემას და საგამოძიებო უწყებები უნდა მიუდგნენ, როგორც არასრულწლოვნების საკითხს, რაც ნიშნავს იმას, რომ აპრიორი ხისტი და უმკაცრესი მიდგომა სისხლის სამართლებრივი არ იქნებოდა სწორი. იმეც ვიტოვებ, რომ ამ მთელ პროცესში და სწორ საკითხებზე სწორება მოხდება, რაც და ჩემი აზრით რა არის სწორი და მთავარი საკითხი. პირველი, სოციალურ სამსახურთან ერთად დადგინდეს და დეტალურად იქნა შესწავლილი, როგორ მოხდა, რომ თავად არასრულწლოვანი ფლობს აკრძალულ ნივთიერებას. პირველ რიგში უნდა იყოს კანონით მკაცრად განსაზღვრული და კანონი უნდა იყოს ადეკვატური და სრულად შეესაბამებოდეს თანამედროვე მიდგომებს და რეალობას. სამწუხაროდ ჩვენ კანონმდებლობას ასეც ვერ დავარქმევთ, იგი უფრო სადამსჯელო ღონისძიებების გამტარებელია, ვიდრე პროფილაქტიკური და პრევენციული. რაც შეეხება კონკრეტულად ბავშვზე და კონკრეტულად ასაკზე, ეს რა თქმა უნდა უკვე დასადგენი არის, უნდა ჩატარდეს კონსულტაცია ექიმის, ფსიქოლოგის, დაუშვათ ფსიქიატრის, თუ საჭიროებს ბავშვი, თუ არ საჭიროებს, რა თქმა უნდა არ არის აუცილებელი. მომხდარ ფაქტს აღმაშფოთებელს უწოდებს ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. აკაკი ზოიძი აცხადებს, რომ მხოლოდ სამართლებრივი მექანიზმი პრევენცია ვერ იქნება და საჭიროა ცხოვრების ჯანსაღი წესისა და სპორტის პოპულარიზაციაც. თვითონ ფაქტი, თვითონ ეს ვიდეო აღმაშფოთებელია, თან მითხოვდეს მისი გავრცელება კიდე, რომელიც პრაქტიკულად პოპულარიზაციას უწევს ამ საქციელს. მხოლოდ სამართლებრივი მექანიზმი ვერ იქნება ეფექტური პრევენცია. ძირითადად მმართველობა, რასაც განათლების სამინისტრო მთლიან მთავრობა ხელს შეუწყობს, ეს იქნება სპორტული მასობრივი სპორტი და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია. გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტრო 272 მუხლით მუშაობს, რაც 6-დან 10 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს, თუმცა რადგან საქმე არასრულწლოვანს ეხება, მუხლი სავარაუდოდ გადაკვალიფიცირდება.